Hello everyone, მოგესალმებით და ისევ და ისევ ეს მე ვარ თქვენი მირო და თქვენ ხართ არხზე მიროს რევიუსები gaming TV, ოღონდ ამჯერად მოგესალმებით გასწავლებული ოთახიდან, რა თქმა უნდა, ეს ოთახი არავინ არ იცის, ჩემმა გამომწერებმა, ნუ მოკლედ და ამდენი ხნის პაუზის შემდეგ ძალიან მომენატრე და ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა რომ დაგბრუნდებოდი და დაგიბრუნდით კიდევაც და დღეს მე მინდა გადავიღო ძალიან მაგარი ვიდეო ის რაც შემარხზე არ ყოფილა და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ სარეკომენდაციო ვიდეო თუ რა დისკები მაქვს და რა დისკებს კი ისჩევთ რომ ითამაშოთ და ეს დისკები გახლავთ პირველი ყველთვის ყველასთვის და ძალიან მაგარი ყველასთვის კარგად დაწყობი და ძალიან მაგარი GTA 5 ჯერ დისკების იმას წარმოგიდგენთ, ანუ დისკებს წარმოგიდგენთ თვითონ, მე შემდგომ კი ისა მოგახსენებ რეკომენდაციებს. მეორე თამაში, რომელიც ძალიან მაგარია და თუ სონი გაქვს და ეს არ გაქვს, რა თქმა უნდა სონი, ეს არის Last of Us, რომელიც ხუთშორის გამოვიდა მეორე ნაწილი და ძალიან მაგარია, მაგრამ სამწუხაროდ არ მაქვს. შემდგომი თამაში ეს უკვე არის Watch Dogs და ბოლო თამაში, რომელიც ძალიან უძლიერესია, ეს არის Red Dead Redemption 2 და ჩვენ ვიწყებთ პირველი. დავიწყოთ აი ამ დისკით, რომელიც ძალიან მაგარია და რომელიც მართლა ყველა ძალიან გვიყვარს და ძალიან სახალისოა. Ну, მოკლედ დავიწყოთ აბა ჩვენი ისამ და რასაკვირველია, ისევ როგორც წაკეთებდით აქამდე, გააკეთეთ subscribe, დაალაიქეთ, ნუ და კომენტარით და რასაკვირველია, გამოთქვით support-ი და რადგანაც მომეცეს უფრო მეტი სტიმული. დავიწყოთ პირველი დისკით, როგორც გითხარით, ეს არის GTA 5. მე ამ თამაშს გიშჩევთ, ვინც ძალიან მაგარია და ვისაც ასე ვთქვათ, ყველაფერი ფეხებზე კიდია, ნუ ფეხებზე კიდია რა, ნებისმიერი რამის გაკეთება უნდა და არაფერში არ არის შეზღუდული და ეს თამაში ზუსტად ეს არის. მოგეხსენებათ GTA-ში ძალიან ბევრი რამ, ყველა ნებისმიერი რამ შეგიძლიათ გააკეთოთ და ნებისმიერი რამ შეგიძლიათ, ყველაფერი ნებადართულია. Ну, моклет, შეიძლება ცოტა ვღელავდე და რა თქმა უნდა, ვღელვა მეტყობა, იმიტომ რომ ამდენი ხანი არ ყოფილვარ ეთერში და ისა შესაბამისად გწყოთ არ შეიმჩნევთ და თუ შეიმჩნევთ, ბევრი დისლაიკი არ დაწეროთ. მოკლედ ესეთია, ძალიან მაგარი. ამ თამაშს ყავს სამი ძირითადი პერსონაჟი, რა თქმა უნდა, ეს იცით, ფრენკლინი, ტრევორი და მაიკლი, ძალიან მაგარი და პირველი მაიკლზე გეტყვით, მაიკლი ძალიან კაი კაცია. მაიკლი ესეთი, ну, მოკლედ მაიკლზე გეტყვით იმას, რომ იმ ცნობილი დასწვის შემდეგ როგორც ასეთი, ну, მოკლედ წყნარი ცხოვრება სურს და მოკლედ წყნარად უნდა იცხოვროს, მაგრამ არადლევს მისი გაკეთების საშუალებას თავისივე შექმნილი ოჯახი, რომელიც შედგება ისა გარყვნილი და უგარყვნილესი ადამიანისგან, რომელიც არის რეისი და რომელიც სხვადასხვა მეძაობას აკეთებს და სხვადასხვა ბიზნეს საქმიანობას, ასევე ცოლი ამანდა, რომელიც არც ძალიან კარგი ის არის და რასაკვირველია არ შემიძლია არ აღვნიშნო მისი შვილი ჯიმი, ასევე რომელიც მე და ჯიმი ერთმანეთს ძალიან უგავართ, იმიტომ რომ იმასაც უყვარს ჩემსავით თამაშები და ისიც ჩემსავით სუქანია. Ну, მოკლედ ესეთია, ну, ესეთი მოკლე აღწერა მისი ოჯახის და ისა. მაგრამ ერთი რამ მინდა აღვნიშნო მაიკლის შესახებ, რომ მაიკლი ძალიან კარგი კაცია, როგორც გითხარით, მაგრამ ერთი რამ ძალიან ცუდი ფისება აქვს ის, რომ თამაშები ეზიზღება და ერთ-ერთ მისიაში ჩვენ ვხედავთ, როდესაც ისა რა ქვია, ჯიმი თამაშობს ასეთ თამაშს სვაიმ ფოუს და ნუ მოკლედ ამ დროს მაიკლი ავა და ტელევიზორს დაუმტვევს და ნუ მოკლედ ესეთია, ძალიან მაგარი. Ну, ესეთი მაიკლი, ნუ ესე ვთქვათ, მაიკლზე მოჩით და ხასიათებას, ხოლო რაც შეეხება მეორეს კი ფრანკლინს, ძალიან ესეც ძალიან კარგია გეტოს დასახლებიდან, რომელიც მართლა ძალიან კარგად გამოიყურება და რომელიცაც სურს ძალიან დაიმკვიდროს ადგილი აი ამათ ბანდაში, ასე ვთქვათ. და მართლა ძალიან კარგია ფრანკლინს ხავს ხუთაშურის ძაღლი ჩოპი, მარტო ლაბრადორი, რომელსაც გაინტერესებს, რა თქმა უნდა, ყველა მიცით, მაგრამ მაინც. და ყველაზე საზიზღარი პერსონაჟი,
ყველაზე უსაზიზღრესი ადამიანი, რომლისთვისაც კაცის მოკვლა ისეთივია როგორც ჩვენთვის ბუზის მოკვლა და რომლისთვისაც იარაღი ისეთივე სათამაშოა როგორც ჩვენთვის ვათ კომპიუტერი, ეს არის ტრევორ ფილიპსი. ნუ მოკლედ უსაზიზღრესი ადამიანია, ისეთი საზიზღარია რომ გული მერე ვარ ხედავ. მაგრამ მეგობრებო, აი ამ სამი ადამიანის ტრიო ძალიან კარგი ატმოსფეროს ქმნის თამაში. ასევე მე მინდა გითხრათ, რომ GTA 5-ს ხავს შემთხვევითი პერსონაჟები ძალიან ბევრი, მაგალითად ლესტერი და კიდე სხვა. ნუ მოკლედ GTA 5 წარმოუდგენლა ნელად ის თავაზობს open world-ს, თავაზობს და ნებისმიერი რამის გაკეთების საშუალებას გვაძლევს. ძალიან კარგი თამაშია. რა თქმა უნდა, ეს ჩემზე უკეთ ყველა მიცის, მაგრამ რა თქმა უნდა, მე კიდე მინდა რომ შევეხო, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგია. და ნუ მოკლედ, ვისაც ანუ იცით რა სკეთქვით, რომ ვისაც არ გინდათ დაღლა და ვისაც გინდათ უბრალოდ ტასავი, ითამაშე GTA 5. და მეგობრებო, მეორე თამაში რაც მინდა წარმოგიდგინოთ, ისევე სარეკომენდაციო ვიდეოს ვიღებთ, რასაკვირველია ისევ შეგახსენებთ. ეს არის მეგობრებო ძალიან მაგარი უყურე ძაღლებს, ესე იგი Watch Dogs-ი, აი ესეთი. და ნუ მოკლედ აქ რა ხდება? აქ ძალიან ძალიან ბევრი რამ ისეთი ხდება, რაც GTA-ში არ ხდება და რა თქმა უნდა, ყველა თამაში ერთი და იგივე სიუჟეტი რო კონდეს, ნამდვილად არ შეიძლება და ასც არის ასე. აქ თქვენ შეგიძლიათ დაჰაკოთ ნებისმიერი რამ მანქანები და ასევე შეგიძლიათ მოუსმინოთ ხალხის საუბარს და ამ ყველაფრის საშუალებას გაძლევთ ოპერაციული სისტემა CTOS-ი. აქ თქვენ შეგიძლიათ მოუსმინოთ ხალხის საუბარს, გატეხოთ ბანკის აკაუნტები და სხვადასხვა რამეები და ასევე კიდე მოახდინოთ ავარიები. და მოკლედ ეხლა თამაშის შინაარსზე გადავიდეთ. ჩვენი გმირი Aiden Pierce-ი არის ჰაკერი, ასე ვთქვათ, და ძალიან ცუდ საქმიანობაშია გახვეული და ასევე ამ ჰაკერულ ბანდას ხელმძღვანელობს ეიმისა, რა ქვია, დემიენ ბრენქსი. როდესაც ჩვენ მივდივართ მისიაზე, ან და სულ მისიოთ, არა აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ასევე ვხედავთ ამ რუკის მონიშნულს გზაზეც და უფრო ადვილია. ნუ მოკლედ ძალიან მაგარი ის არის, ძალიან მაგარი რაღაცაა. ნუ მოკლედ ითამაშეთ Watch Dogs-ი და ნუ არ ვიცი, აი ესეთ თამაში მეორე არ ვიცი. აი ეს თამაში, ვისაც გაქვთ სონი და არ გაქვთ ეს თამაში, უბრალოდ გეტყვით რა თქინდა სონი. რა მოკლედ გეტყვით მეგობრებო, ესა ჩვენ თავარ გმირს ქვია ჯოელი, გავრცელდა ქალაქში რაღაც ვირუსი, რაღაც საშინელი ვირუსი, რომლის გამოც ადამიანები იქცნენ ზომბებად და ნუ მოკლედ საშინელი ქაოსია. ნუ ოღონდ მეგობრებო, ეს ლირიკულ გადახვევას გავაკეთებ და ძალიან მაგარ რამეს. ოღონდ ეს ვირუსი არ გეგონოთ კორონა მეგობრებო, ეს ვირუსი არის რაღაც სხვა. პირველ ეტაპზე ეს ვირუსი გაკარგვინებს ხედველობას, მაგრამ გივითარებს მენას და ნუ მოკლედ ბოლო ეტაპზე ზომბი ხარ, ასე ვთქვათ. და ყველაფერი ინგრევა მეგობრებო, დანგრეული ქალაქები, დანგრეული ქუჩები და დანგრეული ყველაფერი. და თქვენი მთავარი მისიაა რომ ამ თამაშში გადარჩეთ. პირველად ჩვენ მივდივართ, ანუ მივდივართ და მიურბივართ ჩვენი შვილი სარა, ძალიან კარგი გოგო. მეგობრებო, ალბათ ვიცი რომ ეს არ იყო სრული განხილვა, რა თქმა უნდა, არც, იმიტომ რომ მე უფრო კარგი განხილვა მაქვს ამის, რა თქმა უნდა, თქვენ იცით ეს. მაგრამ ნუ აი პირველად რა, ამ წელში ვარ პირველად YouTube-ზე და შესაბამისად ცოტა ალბათ მეპატიება კიდეც, მაგრამ რა თქმა უნდა დაიხვეწება ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა განვითარდება PlayStation-ის დისკების კოლექციაც. ნუ ეხლა ამ თამაშის განხილვას მოვშით, თუ ამას შესაძლებელია თამაში ეწოდოს. და ბოლოს მინდა წარმოგიდგინოთ ძალიან მაგარი თამაში, რომლის გამოც ხალხი ფანჯრებიდანაც ხვდება. ძალიან ბევრი რამ ხდება. ეს არის დასავლური ცხოვრების თამაში და ეს თამაში არის როკსტარისგან და არანაირი უფლება არ აქვს რომ ცუდი თამაში შექმნან. იცით რა მინდა გითხრათ, რომ ოღონდ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ
აი ამ ეს ამ Red Dead Redemption 2-ს უძლიერესი გრაფიკა აქვს, მეგობრებო, იმდენად უძლიერესი გრაფიკა აქვს, რომ როდესაც თამაშობდი, მე მეგონა რომ მე ანუ პერსონაჟი კი არ თამაშობდა, მე ვთამაშობდი და მე ვიყავი იქ. იმდენად რეალურადაა დახატული ყველაფერი, თოვლი, ნუ და ასევე კიდე მეგობრებო, ახაც როგორც ყველგან რა ვიცი, ნუ რომ პირველად ზამთრით ვიწყებთ და შემდგომ მოდის რა თქმა უნდა გაზაფხული და შემოდგომა და ბოლოს ისევ ზამთარი. ჩვენ ამ თამაშში ხვდება მგლები, ირმები და კიდე სხვადასხვა რამ და ასევე კიდე უამრავი მისიები გელოდებათ. ჩვენთან ერთად იყო Miros Reviews and Gaming TV, დღესთვის ულეს იყო და ესა, თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, დაასაბსკრაიბეთ. ეხლა კი მომავალ შეხვედრამდე.